Ქალაქ თბილისის მერიის ვაჟა კაჭარავას სახელობის თბილისის ოლიმპიური მზადების ცენტრში 1998-99 წელს დაბადებულ გოგონათა შორის საქართველოს ჩემპიონატი ფრენბურთში გაიმართა. მონაწილე 11 გუნდიდან ფინალურ შეხვედრაზე ორი გუნდი თბილისი და თბილისის იბერია დაუპირისპირდა ერთმანეს. შეხვედრის სამივე ტაიმში თბილისმა ღირსეული გამარჯვება მოიპოვა. ჩემპიონატი საქართველოს ფრენბურთის ფედერაციისა და სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ინიციატივით ჩატარდა. Ყოფილი ვარ, ყველამ კარგად ვითამაშეთ. Შეიძლება მოტეტაქები შეოდნასუსტი იყო, რაც ჩვენ ვითამაშიოთ, ცოტა მეტი გამოცდილება გვაქვს, მაგრამ ძალიან ბედნიერები ვარ ჩვენი სერიებით. Შეიძლება მეტი შეეძლოთ, ახლა მე არ ვიცი მაგათ შესაძლებლობა, მაგრამ ალბათ კარგად გა. ციტადი მიზანი და ამოცანები ამ შეჯიბრის არის, რომ აღმოაჩინოთ, რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა და ჩავაბათ და შევარჩიოთ ნაკრების კანდიდატები და სასიხარულოა, რომ კიდევ ორი კანდიდატი შევარჩიეთ. საქართველოს ახალგაზრდულ ნაკრებისთვის ამ შეჯიბრებმა გამოავლინა ეს ახალგაზრდა გუნდები და ამით კიდე შედეგი უფრო კარგი იყო ვიდრე მოულოდნელად. ძირითადად 2015 წელი მთელი ჩვენი ძალისხმევა, ფიქრები, მიზნები ექვემდებარება ამ წელს ოლიმპიურ ფესტივალს ახალგაზრდობის. კარგი თამაშია ჩვენს გოგოებმა, ვინც პირველი ადგილი დაიკავა, ვინც უნდა გამოვიდეს 15 წელს. ძლიერი გუნდები იქნება, რა თქმა უნდა, გაგვიჭირდება, მაგრამ